Tesab Soplio Mencudrobis, Zeglebi, UNESCO, Soplio Mencudrobis, Siasiseti, Arhitecturis, Nimușe, Birit, Hebar, Romotat, Sara Construcțio, da, Sara Restauratio, Samșoabi, Organizații, Cestebi, Struli, Dacui, Tacuciata, Rebuli. Siasiseti, Zeglebi, Romotat, Periwandeli, Sahid, Revandelam, Dever, Mohtia, Tumțamat, Reconstrucția, Arhitecturi, da, Restauratori, Bieti, Naude, Gebia. Imperator Tites Sahelobis, Tahicuenit, El Tahrizvis, Othmodzdeirz, El Sashenda. Მეთვრამეტე საუკუნის დათარიღებულ გრავიურაში ის ასე გამოიყურებოდა. Თახს რესტავრაცია 1821 წელს ჩაუტარდა. დღეს ის იუნესკოს ნუსხაშია. ეს კი კოლიზეუმია, რომლის მშენებლობაც ტიტეს მამამ, ვესპასიანემ 70 წელს დაიწყო. კოლიზეუმის რეკონსტრუქციის გეგმა არსებობს, თუმცა არქიტექტორები ამბობენ, რომ თუმას აღადგენენ, ამით ისტორიას ხელყოფენ. კოლიზეუმს ვერ აღადგენდნენ, უფრო სწორედ ვერ მისცემდნენ კვლავ იმ Don în condiții de vreme cu anero exploatării și ai cuvântat colizeumi. Atunci am de pragmatul îi calcă, ci au lebri așa nebun economic, asta și să zicem că am o idee de tău istor spate istor. Istoria spate istor mă unde. Ram ne zibet să sata ne erun ne icosis. Trivili, lor istoria mă va crede că nu. Am pierit că de dat gasa care le erun ne icos. Arăsoi să ne să doi misi și putuas să ne erat. Ჩვენს წელთაღრიცხვამდე პირველი საუკუნით დათარიღებულ და 1679 წელს მიწისძვრისგან დანგრეულ მსოფლიო მემკვიდრეობის ნიმუშს, გარნის ტაძარს, რეკონსტრუქცია 1976 წელს ყველა ნორმის დაცვით ჩაუტარდა. შარშან მას იუნესკოს პრემიაც ერგო. რაც შეეხება გარნე არის ელინური კულტურის გაგრძელება. ცხადია, ყველა ის ვერსია, რომელიც ხელახლა გაისინჯა, რომელიც უფრო ასე ვთქვათ, სანდოდ წარმოადგინა მისი რესტავრაცია, იქ რესტავრაცია. Მეორე მსოფლიო ომის დროს ევროპაში არაერთი არქიტექტურის შესანიშნავი ნიმუში დაზიანდა. ბერლინის გედენსკირხეს არსებული სახით დატოვება უკვე ადგილობრივმა მოსახლეობამ მოითხოვა. ხა ფოტოები როცა გაქვს, ანაზომები როდესაც გაქვს და შესწავლილია თვითონ შენობა, შესაძლებელია რომ ის მიუახლოვო მას. Მით უმეტეს თუ ნანგრევები იქვე არსებობს და მისი გაწმენდა და თავის ადგილზე დაბრუნება შეიძლება და ამას ათენის კონვენცია ითვალისწინებს. მაგრამ როდესაც არ იცი ფოტო არა გაქვს, ანაზომები არა გაქვს. აქ უკვე კანონმდებლობა ამბობს, რომ იქ სადაც იწყება ჰიპოთეზა, იქ მთავრდება რესტავრაციაც. იმის იქით გაკეთება არ შეიძლება. სოფლიოში არსებული ყველა იმ არქიტექტურული ძეგლის რეკონსტრუქცია, რომელიც იუნესკოს სიაშია, ორგანიზაციის წესდებისა და ნორმების გათვალისწინებით მოხდა.